კახეთი და მათ შორის თელავი ყოველთვის განთქმული იყო და არის ხალხური სიმღერის საუკეთესო შემსრულებლებით. Თუმცა ხალხური სიმღერისგან განსხვავებით, კახური ხალხური სიმღერისგან განსხვავებით, ნაკლევად ცნობილია თელავში გავრცელებული ქალაქური ტიპის სიმღერები. ახლა მე მივდივარ სოფელ იყალთოში, რომელიც თელავთან ახლოს მდებარეობს, სადაც ერთ-ერთ მუსიკალურ ოჯახში შევხვდებით ძალიან საინტერესო ადამიანებს. ჩამოვედი იყალთოში და უნდა გაგაცნოთ ლეილა ლეგაშვილის ოჯახი. გამარჯობა ბებო. გამარჯობათ. როგორ ძანდებით? როგორ ახახთ? აბა რა ხდება? ჰაერზე ისვენებთ? კი, კი. იყავით, იყავით, იჯექით. აა, ვისვენებ, კი. რა ხდება იყალთოში? მშვიდობა. ამიდები როგორია? ხან ცუდი, ხან კარგი. ესე იგი, თქვენი შვილი არის ლეილა ლეგაშვილი? დიახ, ჩემი შვილია. და შვილიშვილები ძღერიან? კი. თქვენ თავად თუ გიყვართ სიმღერა? მიყვარს, მე თუ მღეროდი, როცა ახალგაზრდა ვიყავი. რა, რას უმღეროდით ხო, ბებო, ლეილას? ალბათ იავნანას, რავიღაც. არ გახსოვთ? ეხლა რამდენი წელია იმის შემდეგ და ნამდვილად, მაგრამ ძალიან მიყვარდა სიმღერა. შვილიშვილებს არ უმღერით ეხლა? ეხლა უკვე იმდენად აღარ. არა ხო? არა, რაც ქმარი და მეგუპა. როცა პურმარილი აქან ლეილასანა, შემატოხებს ხოლმე ერთი კუბლეტი მაინც სიმღერე დედა. სად არის ახლა ლეილა? სახშია ხო? კი, სახშია. ლეილა! ბატონო! მოდი, ლეილა მოვიდნენ. ესე მოგეპარეთ. ო, მაინც. კი, როგორ ხარ? ესე მოგეპარე. როგორ ხარ? კარგად, კარგად, კარგად. ლეილა, სადა მე შემოვიდოდი დედას ვესაუბრე. მართლა, ой, ძალიან თკვილმომგვარია დედა ჩემი. ხო, და მითხრა რომ ლეილა ხანდახან მაძალებსო რომ სიმღერა ერთი კუპლეტი მაინც ვიმღერო. ვაიმე, არა, არა, დედა იმღერა, არა, არა და ბოლოს ერთი 5-6 სტროფზე კარგად გემრიელა თადის. აი ესე იძახე ძალადობას აქ ადგილიო. არა, არა, ძალიან თკვილი. ჩამოვედი იმითო, ჩემო ლეილა, რომ მაყურებელს ვანახო შენი საოცრად მუსიკალური ოჯახი. რომ ღერით, როგორც ქალაქურ სიმღერებს, ასევე ხალხურს არაჩვეულებრივად და თან სულ ყველა. ხო ასეა? და მაგრამ მე ვიცი რომ კიდე დაპატიჟე შენთან ვიღაცეები, ხო? კაკოს უთხარი, შენ და ჩემი გოგონა შვილის, კუკუნაშვილი, უმაგისოთ ხო არ იქნება? უმაგისოთ არ იქნება ნამდვილად. ხო, მე უთხარი ძალიან მაგარი ბიჭია ჩვენი აკაკი შათირიშვილი, აი აიყელი აქ და ძალიან მინდა ეს ბიჭი რომ როგორ გემრიელა თამბობ. აი მე ძალიან მაგარია და ფარნეს უთხარი მაყაშვილი. ფარნა მაყაშვილი იქნება და კიდე იქნება. მე სიურპრიზი მაქვს. ხო, ვაიმე, აი გუშინ წინ იყო ძალიან მაგარი პოეტი ქალის საღამო. ნანა ცინცაძის და მითხავნა ჩამოვიდე შენთან დავისვენოვო და მოკლედ ნანა ცინცაძეს მე მოდი რა ვქნათ ჩვენ ეზოში დავხვდეთ მო დავხვდეთ და ვიმღეროთ რამოდენიმე სიმღერა და მე შევიდე სახლში მე შევიდე კარგი აბა წავიდეთ ანუ მზეს ვეშურებით ხო ვიმუსაიფოთ კარგი კარგი წამოდეთ ბავშვებო წამოდეთ ხა როგორია კარებიდან გაბრუნებ უკვე ბათ და მალ შენზე ფიქრი ფეხდა ფეხდამდე სასისხლის ფერად შეიღება როგორც იარა ხომ მე მოვიპარავ სისხლის ფერვარდე და შენს ქუჩაზე თავს მოვიგლავ ვარდებიანა ხომე უდესმე მოვიპარავ სისხლის ფერვარდე და შენს ქუჩაზე თავს მოვიგლავ ვარდებიანა შენ სავალ ბილიქს დავყვები მარტო მინდორში დავგრებ ფერად ყვავილებს და
ხაროს პირას შევხვდებით კარგო ატმის ხები რომ გოვავიღე და წყაროს პირას შევხვდებით კარგო ატმის ხები რომ გოვავიღე ირიბათ და ვალ შენზე ფიქრი ფეხ და ფეხ დამდე სასისხლის ფერად შეიღება როგორც იარა ხომე ოდეს მე მოვიპარავ სისხლის ფერვარდე და შენს ქუჩაზე თავს მოვიკლავ ვარდებიანა ხომე ოდეს მე მოვიპარავ სისხლის ფერვარდეს და შენს ქუჩაზე თავს მოვიკლავ ვარდებიანა შენ სავალბილიქს დავყვები მართო მინდორში დავკრებ ფერად ყვავილებს და წყაროს პირას შევხვდებით კარგო ატმის ხები რომ იყვავილებს და წყაროს პირას შევხვდებით კარგო ადმის ხები რომ იყვავილებს ლეილა თქვენი ოჯახი არის ძალიან მუსიკალური შენ რო კარგად მღერი ეს ყველა მიცის შენი შვილები ჩემი ინტერესის სფერო ამ ჩამოსვლაზე არის ესე იგი თელავში გავრცელებული ეს ქალაქური ტიპის სიმღერები რომელიც ერთად სრულდება სუფრასთან ხო და მე არ მეგულება ისეთი შეხვედრა თელავში, სადაც ესეთი მომღერლები არიან, შენ რომ არიყო. და შენ ახარ მონაწილე ერთ-ერთი აი ამ საოცარი სიმღერებისა, რომელიც აი მხოლოდ თელავშია გავრცელებული და სხვა მარავინ არ იცის. ხო? შენ როგორ შეაფასებს ზოგადად ამ სიმღერებს, როგორც კარგი ყურის პატრონი შენ თავად? საერთოდ ჯერ ერთი თელავი ძალიან კოლორიტული ქალაქია და აი ესე იტყოდნენ ხოლმე, რომ 10 კაცი ამოარჩია და 3 ადამიან დააყენა პირველი მეორე მესამეიაო და რაღაცა თავისებური ფესტივალები იმართებოდა რაღაცა ყური მიეჩვია გემოვნება დაიხვეწა და რა თქმა უნდა ეხლა კარგად იცი შენ ეხლა სახელები და გვარები ეს კოლორიტი ადამიანები ვინც ღერიან და იყო ხოლმე ეხლა თელავი ყოველთვის სტუმრიანი იყო და გთხოვდნენ ხოლმე რომ აი ისეთი საპატიო სტუმარი ყავს გვინდა რაღაც ისეთი გავატანოთ სიამოვნებით წავიდნენ და ნუ ახლა რა თქმა უნდა მე კიდე ყოველთვის ჩემი ძმები მეგობრები აიცა პირველი გვინდა და შენ ხო ჩვენ გორძე იქნები აი შენი სიმღერაც ვიმღეროთ და ნუ რა თქმა უნდა გვიწევდა ხოლმე და აი ძალიან ლამაზია თელავური საღამოები იმიტომ რომ აი არ არის ეს მარტო დალევა და რაღაცა პურის ჭამაო რო ეძახიან მოძდევდა სიმღერა, მე უცებ ვიღაცას სტუმარი აღმოჩნდებოდა რომ მღერის. იქიდან ის იტყოდა ბანს აქედან და უკვე ყველა ჟანრის სიმღერა ხდებოდა და მე მაშინ მოვა როცა აღარ დამელოდები მე მაშინ მოვალ როცა უკვე ვერ მეტყვისახე მოვალ მოგიტან დაბერებულ საოცარ სითბოს არ გავიკარე შემოჩეულ დარცა და ნაღველს გული სინანულით აივსო დაჭკნენ ჩემი იები და ვარდები ვიცი არ მიმიღებ შენთან არასდროს
ვიცი აღარ შეგიყვარდები ვიცი არ მიმიღებ შენთან არასდროს ვიცი აღარ შეგიყვარდები ჩამითული ამაჭაღარა უკვე სიბერეთ ციუმა ფიქრებმა და მათობეს თეთრი ფიფქები მოვალ მოგიდან დამდნარ ფიფქებს დამდნარა სიბერეთ თუ არ მიმიღე სიზმრა და მაინც დაგესიზმრები Muvalam mogidan adam dınar pipkeps tam dınar sibere tu ara şeminede sizmara da mai dage sizmara Eseniya Telavshi ese kalakshi gavtselebuli edgvari kalakuri tipis simgherebia kho romels gartargadis აი გარეთ არ გადის ასტეშ. აი თელავში ტრიალებს აი. თელავში ტრიალებს. იყალთოში რო არის ახლა? არ იყალთო, ახლა თელავი არ არის. ლეილა სიმღერესაც ვღერით, ხო? კი, არიან ძალიან ბევრი წერე თელავში, აი სიმღერები წერენ ხოთაშოვის. აი ახლა აი იცით რა წამოვიდა კიდე, ძალიან ძველი სიმღერები წამოვიდა, რომელიც აი თელავი ჩემი ყოფილი მეგობრები, მე 62 წელს ვარ, ჩემი ყოფილი მეგობრები წერდნენ და აი ახლა წამოვიდა რადიოებში აი სიმღერები და აი სიმღერით გავატარე ეს ხორება, რო გითხრათ. Sadavatsis konaitsbis imeda dakaragu maradota modiamagereguli churchu samousamineta agaramizetso ritim garda sulagera martim obrdan deva marati movachem sarakamelatana გაუმ ხილო ჩუმად შენგან გადეხილიფიცი ახლა აჟღერების როა სულში ჩაწყვეტილი სიმის მზისგან ამახარობა როდესაც შიგნიდან რომანტიული ხარსი ლამაზის აღქმა გაქვს, მეგობრული ხარსი, ყვარული აღქმა გაგაჩნია, მე ეს ნაჟურივით ხო სადღაც გაჩდება რაღაცა და გამოვა. შენი ნამღერი ოროველა ფაქტობრივად მოვედო მთელს ინტერნეტ სივრცეს და პატარა ნაწყვეტი იყო ესეთ ცუფრასთან მღერი და ნუ იყო საოცარი კომენტარები იქ ვიღაცა წერდა რომ აი უცნობი ადამიანი ის არ არის მომღერალი და ნახეთ როგორ მღერის და პატაშორის ერთი კომენტარი გავაკეთე მე რომ ის მომღერალია და ის არის ლეილა ლეგაშვილი Harald
ali hari haralo ფერი რასაც წერს. როცა აი მარანს ისმენ, თვალწინ დგება. ყველაფერი ერთად, რაც არის ძალიან ლამაზი და ძალიან მშვენიერი. თვითონ არის პიროვნულად ეგეთი, შინაგანად არის ეგეთი. თვალწინ დამიდგა სუფრის ტკბილი ჩამომთავრებით, ურმის კოფოზე შემომჯდარი დაღლილი ღამე. სავსე ქვევრებით წარმარა ამომთქნარებით და საწნახელის ვალმოხდილი მთლემარე სახე. ახლა კი ფეხელს დასტყობია უკაცო ხელი, აქ არც კერია ძოლებურად აღარალ ხინობს, საწნახელს ბეღელს დასტყობია ნაღველის ფერი და ზედაშეშიც მხოლოდ დოქით ჩაუდგა მთხვინო. მოვაჭრიალე პირუჩუმლად კარები მძიმე, ცრემლიან თვალზე რწმენის სხივი მაინც კი აფობს, ფუძის სიყვარულს მოაკითხავს ოდესმე ვინმე რომ საწნახელი ძოლებურად აახმიანოს.